იუსტიციის მინისტრი პატა ბურჭულაძის ინიციატივას უერთდება. პატა ბურჭულაძე დღეს სხვადასხვა სამინისტროების შემდეგ იუსტიციის სამინისტროში ემყოფებოდა, სადაც სამინისტროს მუშაკებს მახათას მთაზე ეკლესიის მშენებლობაში მონაწილეობის მიღება შესთავაზა. იუსტიციის სამინისტროში ასევე იმყოფებოდა მთავარი პროკურორი არჩილ ყველაშვილმა, განაცხადა, რომ ისიც სიამოვნებით მიიღებს მშენებლობაში მონაწილეობას და ყოველთვიურად რადარიცხავს თანხას საკუთარი ხელფასიდან. პროექტში მონაწილეობა არის ნებაყოფლობითი, მასში მონაწილეობს საქართველოს მოქალაქე, ყველა ის ადამიანი, მიუხედავად მწამსისა და მიუხედავად ეთნიკური წარმოშობისა, ვისაც უნდა, რომ გაერთიანებული და ერთიანი საქართველოს ტაძრის მშენებლობაში მიიღოს მონაწილეობა. მოუწოდებ ჩვენი დიდი გუნდის თანამშრომლებს მათი კეთილინებიდან გამომდინარე მიიღონ მონაწილეობა ამ ტაძრის მშენებლობაში. მე ძალიან ბედნიერი ვარ, რომ არის ძალიან დიდი ინტერესი. ბევრ ადამიანს უნდა რომ გათევრიანდეს მახათას მთაზე იურის ღვთისმშობლის ხატის სავანის მშენებლობაში და აი დღეს მოვედით იუსტიციის სამინისტროში. აქაც ძალიან დიდი ინტერესია. დიდი მადლობა ქალბატონ თეას.